საღამო მშვიდობის განსხვავებულ გაფართოებულ ფორმატში თქვენ უყურებთ სპეციალურ რეპორტაჟს, რომელსაც მე ნათია კობერიძე წარმოგიდგენთ. გიფიქრიათ, როდესმე საქართველოს სახელმწიფოებრიობის დასასრულზე. ალბათ კი, რადგან ამ საფრთხეს ჩვენ ყველამ 2008 წლის ზაფხულში თვალებში ჩავხედეთ. საქართველოს მაშინ გადარჩა, თუმცა დღეს გვაქვს ოკუპირებული ტერიტორიები. რუსული ტანკები თბილისიდან 40 კილომეტრში და იმის მუდმივი საფრთხე, რომ რუსეთი შეძლებს ჩვენი სახელმწიფოებრიობის ხელყოფას. რუსეთის ტაქტიკა საქართველოს წინააღმდეგ სულ უფრო და უფრო საშიში ხდება. ოკუპანტი გამალებით ეძებს და პოულობს კიდეც ქართულ საზოგადოებაში პოლიტიკურ სპექტრში დასახდენს. შეძლებს თუ არა მათი დახმარების თუ მათ გარეშე მიზნის მიღწევას. ამის შესახებ ჩვენ აქ მოწვეულ ფართო აუდიტორიასთან ერთად ვისაუბრებთ. ჩვენ მოვიწვიეთ ცნობილი ექსპერტები, საზოგადოების წარმომადგენლები, სტუდენტები, ერთი სიტყვით საქართველოს მოქალაქეები. მანამდე კი გსურს შემოგთავაზოთ იმედის საინფორმაციო გადაცემის ქრონიკის საგანგებო მოდელირებული გამოშვება. ჩვენი სტუმრები და მაყურებლები ნახავენ საქართველოს შესაძლო ყველაზე მძიმე დღის საინფორმაციო გამოშვებას იმ საფრთხეების გათვალისწინებით, რაზეც პოლიტიკოსები და ექსპერტები სისტემატიურად მსჯელობენ. როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები, თუ კი საქართველოს საზოგადოება არ იქნება კონსოლიდირებული რუსეთის გეგმის წინააღმდეგ? მოდით ნახოთ ყველაზე ცუდი მომავლის ქრონიკის სპეციალური გამოშვება, რის შემდეგაც დისკუსიით დაგიბრუნდებით. მოგესალმებით, ქრონიკა აგრძელებს საგანგებო რეჟიმში მუშაობას. ქვეყანაში შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით პრეზიდენტი სააკაშვილი რამდენიმე წუთში საგანგებო მიმართვას გაავრცელებს, თუმცა ჯერჯერობით უცნობია განცხადება სატელევიზიო იქნება თუ წერილობით გავრცელდება. და სულ რამდენიმე წუთის წინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ ოკუპირებულ ახალ გორის რაიონში დისლოცირებულმა რუსეთის რეგულარული არმიის დაჯგუფებამ და სატანკო ბატალიონმა სრული სამხედრო მზადყოფნა გამოაცხადა. არ არის გამორიცხული, რომ მათ გეზი დედაქალაქისაკენ აიღო. ამ ინფორმაციის გავრცელების შემდეგ პანიკაა გორში, მცხეთაში, თბილისში და საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში. მოსახლეობა დედაქალაქის დატოვებას ცდილობს, რამაც ქალაქის გასასვლელებში საცობების შექმნა რიგებია ბენზინ გასამართ სადგურებზე. მოსახლეობა პროდუქტის მომარაგებას ცდილობს, საგანგებო რეჟიმში მუშაობს თბილისის საერთაშორისო აეროპორტი და საქართველოს რკინიგზა. ქრონიკის ინფორმაციით არ არის გამორიცხული ქვეყნის და დედაქალაქის სტრატეგიულ ობიექტებზე დივერსიული აქტების განხორციელება. თბილისში შეიარაღებული დაპირისპირებისას დაჭრილი მომიტინგეები უკვე მესამე დღეა მკურნალობის კურსს რესპუბლიკურ საავადმყოფოში გადიან. არეულობა ქალაქში 7 ივნისს მას შემდეგ დაიწყო, რაც არჩევნების შედეგების გაუქმების მოთხოვნით თბილისის ცენტრში შეკრებილ მიტინგზე ამ დრომდე დაუდგენელმა პირებმა მომიტინგეთა მისამართით ავტომატის ჯერით სროლა ატეხეს, რომლის დროსაც დაღუპულთა სამოქალაქო პანაშვიდი დღეს ქაშვეთის ტაძარში სრულდება. 4 დაღუპული და 9 დაჭრილი. ასეთია 7 ივნის მომხდარი ინციდენტის შედეგი. 3 დღის წინ მომხდარის შემთხვევის დროს 2 დაზარალებული მომიტინგის მდგომარეობა კრიტიკულად მძიმეა. 17 წლის ნოდარ გეგუა და ნათელა ღამბაშიძე ამ დრომდე რეანიმაციულ განყოფილებაში რჩებიან. ორივე მათგანს თავის არეში ცეცხლსასროლი ჭრილობა აქვს მიყენებული. მდგომარეობა მძიმეა, მიმდინარეობს ოპერაცია. სახე აქვს ოპერაცია? კი, სახის არეში აღენიშნება დაშეშილი ჭრილობები, მარცხენა ლოქლის არეში და შუბლის არეში მრავლობითი ექსკორიაციები. დანარჩენი 7 დაშავებული მანიფესტანტის მდგომარეობა კი სტაბილურია. გვიან ღამით დაჭრილები პრეზიდენტმა მოინახულა, თუმცა სამმა ახალგაზრდამ სააკაშვილთან შეხვედრაზე უარი განაცხადა. ინციდენტი მოხდა საავადმყოფოსთან, პრეზიდენტს დაზარალებული სახლობლებმა გზა გადაუკეთეს. დაჭრილების მონახულების შემდეგ სააკაშვილმა მომხდარი ვანდალურ აქტად და საქართველოს წინააღმდეგ მოწყობილ უგულო პროვოკაციად შეაფასა. ეს კიდევ ერთხელ მარწმუნებს იმაში, რომ არის დიდი სერიოზული ნაწილი, რომელიც საფრთხეს უქმნის საზოგადოებას. სტატისტიკა მოყავთ და დემონსტრაციებს აწყობენ. უდანაშაულობს ხერხი, იმათ სინდისე იყოს. 4 დაღუპული მომიტინგი საზოგადოებრივი პანაშვიდი ქაშვეთის ტაძარში გრძელდება. ათასობით მოქალაქე პანაშვიდიდან პირდაპირ პარლამენტის წინ საპროტესტო აქციას უერთდება. დემონსტრანტები ოპოზიციის წევრებთან ერთად ერთადერთი მოთხოვნით გამოდიან, გადადგეს ქართველების სისხლში გასვლილი სააკაშვილი. ქვეყანაში დაძაბულობამ პიკ 3 დღის წინ 7 ივნისს მიაღწია, როდესაც არჩევნების შედეგების გაუქმების მოთხოვნით ორგანიზებული საპროტესტო აქცია გაიმართა. ოპოზიციის ლიდერების მოწოდებით მომიტინგეები ცენტრალური საარჩევნო კომისიის შენობის დასაკავებლად დაიძრნენ. სამთავრობო დაცვისა და პოლიციის ძალებთან რამოდენიმე წუთიანი ხელჩართული ბრძოლის შემდეგ გაურკვეველი მიმართულებიდან მომიტინგეების მისამართით
ავტომატიდან გასროლა განხორციელდა. სროლის შედეგად 4 მომიტინგე ადგილზე დაიღუპა, 9 კი დაიჭრა. მათგან 2 ამ დრომდე უმძიმეს მდგომარეობაში რჩება. არჩევნებში დამარცხებულმა ოპოზიციურმა გაერთიანებებმა ცოტა ხნის წინ განცხადება გაავრცელეს და ქვეყნის მოქმედი ხელისუფლება კანონგარეშედ გამოაცხადეს. 7 ივნისის კომიტეტმა ეგრეთ წოდებული სახალხო მთავრობა შექმნა. ოპოზიციურმა კომიტეტმა მსოფლიო თანამეგობრობა სპეციალური მიმართვაც გაუგზავნა და დახმარებას თხოვა. ოფიციალური თბილისი კი მომხდარს პროვოკაციის კვალიფიკაციას აძლევს და ოპოზიციას ვითარების ესკალაციაში ადანაშაულებს. 7 ივნისის სისხლიანი ინციდენტის გამო ქართული ოპოზიციის ნაწილი საერთაშორისო თანამეგობრობას და მსოფლიოს წამყვანი ქვეყნების ლიდერებს მიმართავს. სასტუმრო თბილისი მერიოტში შეკრებილები ხელს აწერენ მიმართვას, რომელშიც ნათქვამია. ქართველი ხალხის სახელით მსოფლიოს ყველა ლიდერს ვთხოვთ მიიღონ გადამწყვეტი ზომები იმისთვის, რომ რეპრესირებულ ქართველებს დაგვეხმარონ სააკაშვილის ტირანიისგან თავისუფლების მოპოვებაში. სააკაშვილის დიქტატურა იქამდე მივიდა, რომ დღისით მზისით თბილისის ქუჩებში მომიტინგეების დახვრეტა მიმდინარეობს. სააკაშვილი საკუთარი ხალხის მკვლელია და ახლა არის გადამწყვეტი მომენტი, რათა ერთხელ და სამუდამოდ დავასრულოთ მისი ტირანია. გთხოვთ დაგვეხმაროთ. ოპოზიციის ნაწილის გავრცელებულ ამ მიმართვას რამდენიმე საათში ევროსტრუქტურები გამოეხმაურნენ. პირველ კომენტარებს ეუთოსა და ევროკავშირის წარმომადგენლები აკეთებენ. მათი განცხადებები საკმაოდ ხმამაღალია. მშვიდობიანი დემონსტრანტების წინააღმდეგ იარაღის გამოყენება რა გარემოებებშიც არ უნდა მომხდარიყო, ეს არის უმძიმესი დარტყმა ქართული დემოკრატიის განვითარებისადმი. გამოვთქვავთ იმედს, რომ დაუყოვნებლივ მოხდება მომხდარი ტრაგედიის დეტალური და ტრანსპარანტული გამოძიება და ყველა დამნაშავე გამოვლინდება. გამოვთქვავთ მზადყოფნას, რომ ჩვენი წარმომადგენლებიც იყვნენ ჩართულნი გამოძიების პროცესში. მანამდე კი შეუძლებელია მომხდარ შემთხვევას პოლიტიკური შეფასება მიეცეს. შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებს შინაგან საქმეთა სამინისტრო. მინისტრის მოადგილის ეკა ზღულაძის განცხადებით უწყება სამძიმარს უცხადებს დაღუპულთა ოჯახებს და ამბობს, რომ ოპოზიციის შეფასებები გადაჭარბებულია და ის ვითარების ესკალაციას ემსახურება. იმედს გამოვთქვამთ, რომ ჩვენი მედიკოსები მძიმე დაჭრილი მოქალაქეების სიცოცხლის გადარჩენას მოახერხებენ. საქართველოს სამართალდამცავ სისტემას არავითარი კავშირი არ აქვს მომიტინგეების მიმართულებით ცეცხლის გახსნის დანაშაულებრივ აქტთან. ეს იყო პროვოკაცია ჩადენილი საქართველოს სტაბილურობისა და დამოუკიდებლობის ხელყოფის მიზნით. შინაგან საქმეთა სამინისტრო აწარმოებს გამოძიებას და ყველაფერს აკეთებს, რათა უმოკლეს ვადებში გამოვლინდეს მართლმსაჯულების წინაშე წარსდგეს და კანონის სრული სიმტკიცით დაისაჯოს ყველა დამნაშავე, ვინც მონაწილეობა მიიღო უდანაშაულო მოქალაქეების სიცოცხლის ხელყოფის და ქვეყანაში პოლიტიკური ვითარების ესკალაციის მიზნით ჩადენილ ან უმძიმეს დანაშაულში. შინაგან საქმეთა სამინისტროსა და პრეზიდენტის განცხადებას ოპოზიციის ნაწილი დანაშაულის დაფარვის უსუსურ მცდელობად აფასებს და მთელ საქართველოს დაუმორჩილებლობისკენ მოუწოდებს. და მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ოკუპირებულ ახალგორის რაიონში დისლოცირებული რუსეთის რეგულარული არმიის დაჯგუფებამ და სატანკო ბატალიონმა სრული სამხედრო მზადყოფნა გამოაცხადა. არ არის გამორიცხული, რომ მათ გეზი დედაქალაქისაკენ აიღონ. საგანგებო რეჟიმში მუშაობს თბილისის საერთაშორისო აეროპორტი და საქართველოს რკინიგზა. ქრონიკის ინფორმაციით არ არის გამორიცხული ქვეყნის და დედაქალაქის სტრატეგიულ ობიექტებზე დივერსიული აქტები განხორციელდეს. ახალგორთან ადმინისტრაციული საზღვრის გარდა ქართული საჯარისო შენაერთები ერგნეთშიც არიან. მობილიზებული ცხინვალის საოკუპაციო რეჟიმის დე-ფაქტო ხელმძღვანელზე კოკოიძე განხორციელებულ თავდასხმაში მოსკოვი და ქართული ოპოზიციის ერთი ნაწილი საქართველოს ხელისუფლებას ადანაშაულებს. განცხადება ამის შესახებ ეგრეთ წოდებული სახალხო მთავრობის წარმომადგენლებმა დღეს ცხინვალში გააკეთეს. ბურჯანაძე და ნოღაიდელი ცხინვალში შემოვლითი გზით ჩავიდნენ. შექმნილი ვითარების გამო ქართულ მედია საშუალებებს ოკუპანტების და სეპარატისტების კონტროლება ტერიტორიაზე შესვლის საშუალება არ მიეცათ. თავდასხმა ედუარდ კოკოიძე ცხინვალის დროით დილის 9 საათზე მოხდა. სახლიდან საკუთარი რეზიდენციის მიმართულებით მოძრავ ესკორტს ცეცხლი ცხინვალის შანხაის დასახლებიდან გაუხსნეს. სროლები ქალაქის ცენტრში 10 წუთის განმავლობაში ისმოდა. ბოლოს კოკოიძის საოკუპაციო რეჟიმის სარდლობამ გადაარჩინა. ცხინვალის ცენტრში რუსული ტანკები გამოჩნდა. ამის შემდეგ თავდამსხმელები გაიქცნენ. ეს კადრები უკვე ვლადიკავკაზშია გადაღებული. კოკოეთი ჩრდილოეთ ოსეთის სამხედრო ჰოსპიტალის რეანიმაციულ გაყოფილებაში მოათავსეს. ექიმები ამბობენ, რომ მისი გადარჩენის შანსი მინიმალურია. ეს ვიდეო მასალა რუსულმა მედიამ დღეს გაავრცელა. რუსი ჟურნალისტები ამტკიცებენ, რომ ორმხრივი სროლის დროს კოკოეთის დაცვამ 3 თავდამსხმელი მოკლა. 3-ვე ქართველი ჯარისკაცია და მათ შავნაბადა სამხედრო ნაწილის სამკერდე ნიშნები ჰქონდათ.
საოკუპაციო რეჟიმის ბრალდებებს ოფიციალური თბილისი უარყოფს. თავდაცვის სამინისტროში ამბობენ, რომ არც ერთი ქართველი ჯარისკაცი თავდასხმაში არ მონაწილეობდა. შავნაბადეს ბატალიონის სამხედროები კი, რომელთა კადრებიც რუსულმა მედიამ გაავრცელა, 2 დღის წინ გაუჩინარდნენ. თავდაცვის სამინისტროს ამ ზეპირ განცხადებას მალევე პრეზიდენტის ადმინისტრაციის ოფიციალური პასუხიც მოჰყვა. კოკოიცე თავდასხმა და თბილისის ცენტრში მომიტინგეების მიმართ ცეცხლის გახსნა არის უტყუარი ნიშანი იმისა, რომ რუსული იმპერია გადავიდა კონკრეტულ ქმედებებზე, რომელთა მიზანია საქართველოში ვითარებულ